ოზურგეთის სამედიცინო ცენტრის სამშობიარო განყოფილებაში გიგანტი ბავშვი დაიბადა. პატარა ნიადოლიძე 5 კილოგრამს და 500 გრამს იწონის. ახალშობილი თავს კარგად გრძნობს. არის 35 წლის ქალბატონი, არის მესამე მშობიარე. საკეისრო კვეთა იმიტომ გაუკეთდა, რომ იყო დიაგნოსტირებული დიდი ნაყოფი. დიდი ნაყოფი ითვლება 4 კილოზე და ზევით და საკეისრო კვეთის შედეგად მიღებული იქნა 5 კილო 500, უკვე ამას ეწოდება გიგანტი ნაყოფი. რასთანაა დაკავშირებული, ეხლა ხუმრობით გეტყვით, რომ იმასთან არის, რომ ნაბეღლავია, სუფთა ჰაერია, ეკოლოგიურ სუფთა პროდუქტს მიირთმევენ და ჯანსაღი ხალხი ცხოვრობს იქ და ამასთან არის, იმედთან არაფერთან. დიდი ყავს გენეტიკურად შთამომავლობა ფიზიკურად, დედაც, მამაც, ბებიაც, ბაბუაც და მისი მშობლები ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაბეღლავიდან არიან. ვცხოვრობ ნაბეღლავში, ჩოხატაურის სოფელ ნაბეღლავში, მყავს ორი შვილი, მეუღლე. გვიან გავიგე ბავშვის შესახებ, 7 თვის ვეღზე მე ვიყავი. და მოლოდნელი იყო და სიურპრიზიც იყო ჩემთვის ეს.